მოგესალმებით. მადლობა ორგანიზატორებს მოწვევისთვის. მართლაც საინტერესო ფორმატი არის და ბევრი პერსპექტივით განვიხილავთ ამ მოვლენას, რომელსაც საქართველოს პირველი რესპუბლიკა ეწოდება. მე როგორც უკვე გითხრეს, მინდა ვისაუბრო 21 წლის კონსტიტუციასთან დაკავშირებულ რამდენიმე საკითხთან და შევეცდები შეგახედოთ სხვა კუთხით ამ დოკუმენტზე. ვინაიდან არსებობს გარკვეული მითები მასთან დაკავშირებით. პროფესიონალებისთვის ცნობილია ცხადია, რომ ეს მითებია და არა რეალობა, თუმცა ფართო საზოგადოებისთვის ნაკლები. პირველ რიგში მინდა დავიწყო იმით, რომ ხშირად გონიათ, რომ 1920 წლის კონსტიტუცია ეს არის სოციალისტური კონსტიტუცია. სინამდვილეში ეს არ არის სოციალისტური კონსტიტუცია. თვითონ დამფუძნებლები, მისი ავტორები მას არ უწოდებენ სოციალისტურ კონსტიტუციას. ისინი ამბობენ, რომ ეს არის დოკუმენტი, რომელიც აფუძნებს დემოკრატიულ რესპუბლიკას. ხოლო სოციალისტური კონსტიტუცია, სოციალისტური სისტემა ეს შეიძლება იყოს ის, რაც იდეალია და რისკენაც მომავალში უნდა მივისწრაფოთ. როდესაც მე ამას ვლაპარაკობ, პირველ რიგში ამოვდივარ ორი ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანის ტექსტიდან. მნიშვნელოვანი ამ კონსტიტუციისთვის პირველი ეს არის რაჟდენ არსენიძე, რომელიც გახდათ დამოუკიდებელი საქართველოს პირველი იუსტიციის მინისტრი, სოციალ-დემოკრატიული პარტიის ცენტრალური კომიტეტის წევრი და საკონსტიტუციო კომისიის პირველი თავმჯდომარე. რომელსაც ძალიან დიდი გავლენა ჰქონდა მაშინ კონსტიტუციურ საკითხებზე პარტიაში და პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ 21 წლის კონსტიტუციის ერთ-ერთი მთავარი ავტორი სწორედ რაჟდენ არსენიძეა. ის როდესაც საუბრობს იმაზე, როგორი სისტემა უნდა შეიქმნას, ის ამბობს, რომ შეუძლებელია ჩვენ დღეს სოციალისტური კონსტიტუცია დავწეროთ, სოციალისტური სისტემა შევქმნათ და 1920 წლის ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ 1921 წლის კონსტიტუცია ეს არ არის იდეალი მისი ავტორებისთვის. რაც არ უნდა მოგწონდეს ჩვენ ის გულისხმობ ამ დოკუმენტს. რაც არ უნდა მაღალი იურიდიული კულტურის თუ სამოქალაქო კულტურის თუ პოლიტიკური კულტურის შედეგად და გამოვლინებად მიგვეჭდეს ის, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ის არის კომპრომისული დოკუმენტი თავად მისი ავტორებისთვის და საერთოდ არ იყვნენ ბედნიერები, როდესაც ამ დოკუმენტს იღებდნენ. მათთვის ეს არის უკანდახევა საკუთარ იდეოლოგიასთან, რაც გამოიწვია იმ რეალობამ, რა რეალობაში ისინი ცხოვრობდნენ და მათ მიაჩნდათ, რომ ჯერ სოციალიზმამდე უნდა გაგვევლო, ესე იგი, დემოკრატიული პროცესები. ამასვე ადასტურებს მაგალითად ნოე ჟორდანიას გამოსვლა 1918 წლის აგვისტოში პარტიის ყრილობაზე, სადაც სწორედ ამ საკითხს უბრუნდება ის და როდესაც სახელმწიფოების კლასიფიკაციას წარმოადგენს და საუბრობს სახელმწიფოების კლასიფიკაციაზე მარქსის გავლით, სწორედ ამაზე მიუთითებს, რომ ეს არის დემოკრატიული რესპუბლიკის კონსტიტუცია და ეს არ არის სოციალისტური კონსტიტუცია. სწორედ აი ამ გადმოსახედიდან უნდა დავინახოთ ჩვენ მაშინდელი პირველი რესპუბლიკის უზენაესი კანონი. მეორე, რასაც ხშირად ამბობენ ხოლმე და რასაც ხშირად აწყდებით. თითქოს გაბატონებულია აზრი იმის შესახებ, რომ 21 წლის კონსტიტუცია ეს არის საპარლამენტო რესპუბლიკა. სინამდვილეში ეს არ არის საპარლამენტო რესპუბლიკა და მის ავტორებს ის არ წარმოუდგენიათ როგორც საპარლამენტო რესპუბლიკა. საქმე ის არის, რომ მე-20 საუკუნის დასაწყისში სახელმწიფო მმართველობის სხვანაირი კლასიფიკაცია იყო. ყოველ შემთხვევაში ჩვენი პირველი რესპუბლიკის დამფუძნებლები ამ თეორიით სარგებლობდნენ, თეორიით, რომელიც სხვანაირი კლასიფიკაციას წარმოგვიდგენდა მმართველობის ფორმების და არა ისეც, როგორიც დღეს არის.
დღეს ვიცით, რომ არსებობს მმართველობის სამი ფორმა: საპარლამენტო, საპრეზიდენტო და ნახევარად საპრეზიდენტო რესპუბლიკა. თავისი ბევრი ვარიაციით, თუმცა ეს სამი ძირითადი ჯგუფია. მაგრამ მაშინ ესე არ იყო, ჯერ კიდევ არ იყო გამოგონებული ნახევარად საპრეზიდენტო რესპუბლიკა. საპრეზიდენტო რესპუბლიკას ისინი უწოდებდნენ რესპუბლიკას ხელისუფლების დანაწილებით თურთ, რომლის იდეალი და რომლის, ასე ვთქვათ, ყველაზე სწორი და ყველაზე უფრო სრულყოფილი მაგალითად მაშინ განიხილებოდა ამერიკის შეერთებული შტატების კონსტიტუცია. მეორე მათ ისინი უწოდებდნენ პარლამენტარულ რესპუბლიკას, რომლის მაშინდელი იდეალად განიხილებოდა საფრანგეთის მაშინდელი კონსტიტუცია და არსებობდა მესამე მოდელი. ეს იყო ეგრეთ წოდებული მაშინდელი ტერმინოლოგიით, მაშინდელი იურიდიული ტერმინოლოგიით თუ გავიხსენებთ ამ სიტყვას, ეს არის უმეშვეო დემოკრატია. რაც ქართულად შეიძლება თანამედროვე ქართულად შეიძლება ვთქვათ როგორც უშუალო დემოკრატია ან როგორც პირდაპირი დემოკრატია. ოღონდ უმეშვეო რას ნიშნავს? ესე იგი ხალხს არ ჭირდება მეშვე წარმომადგენელი, ანუ მეშველი ხელისუფლების განხორციელებაში. ცხადია, ეს არ ნიშნავს იმას და კარგად ჰქონდათ გაცნობიერებული მაშინდელ ავტორებსაც, როგორც კონსტიტუციური თეორიის, ისე საქართველოს კონსტიტუციის ავტორებს, რომ ეს არნიშნავდა ესე იგი პარლამენტის არარსებობას ან მთავრობის არარსებობას და ასე შემდეგ. უბრალოდ ისე იყო სისტემა აწყობილი, იმდენად ებმოდა პირდაპირ ამომრჩევლოს ხელისუფლება, რომ ფაქტობრივად ითვლებოდა, რომ იმ პირობებში, რა პირობებშიც არსებობდნენ მაშინდელი სახელმწიფოები, ეს მოდელი იყო პირდაპირი დემოკრატია, ხო? იმიტომ რომ განსხვავებით მაგალითად ძველი ბერძნული ქალაქ სახელმწიფოებიდან უკვე მე-20 საუკუნის დასაწყისში ფაქტობრივად შეუძლებელი იყო, ხო? საქართველოს მსგავს ქვეყნებში ყველა მოქალაქე ერთად შეკრებილი იყო და ერთად მიიღო გადაწყვეტილება, მაგრამ ინსტიტუციური სისტემა ისე იყო აგებული უმეშვეო დემოკრატიაში, ანუ უშუალო დემოკრატიაში, რომ მაქსიმალური ბმა იყო უზრუნველყოფილი ამომრჩევლოს და საზოგადოებას შორის. რამდენიმე რამით მიიღწეოდა ეს, რომელთაგან ყველაზე მნიშვნელოვანი მაგალითად იყო პროპორციული საარჩევნო სისტემა, რომელსაც ზუსტად ისე უნდა აესახა საზოგადოების განწყობები, როგორიც ის რეალურად იყო. ხო, ანუ თუ რამდენიმე მილიონი ადამიანი ერთად ვერ შეიკრიბებოდა, მაშინ მათი წარმომადგენლები უნდა შეკრებულიყვნენ ზუსტად იმ პროპორციით ერთად, რა პროპორციითაც პოლიტიკური ხედვები ამ რამდენიმე მილიონ ადამიანში იყო გადანაწილებული, ხო? თუ 60% იყო სოციალ-დემოკრატია, ეს ნიშნავდა, რომ პარლამენტში 60% უნდა ყოფილიყო სოციალ-დემოკრატიული პარტიის წარმომადგენლები. თუ 5% იყო ეროვნული დემოკრატია, მაშინ საზოგადოებაში 5% უნდა ყოფილიყო პარლამენტში წარმოდგენილი, ხო? ამით უზრუნველყოფდნენ მაგალითად, ესე იგი, ასარკისებურ არეკლას პარლამენტში. ეს ეხებოდა ადგილობრივი თვითმმართველობის გაძლიერებას და მისთვის განსაკუთრებული როლის მინიჭებას. სხვა შორის ეს არის ძალიან საინტერესო საკითხი. მე ხა სამწუხაროდ დროის სიმცირის გამო აღარ ჩამოვყვები ყველა იმ მახასიათებელს, რაც უშუალო დემოკრატიას ახასიათებს. თვითმმართველობაზე გავამახვილებ ყურადღებას. თვითმმართველობას განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭებოდა და არსებობს ამაზე შესანიშნავი გამოცემები, მათ შორის ახალი გამოცემები, მისი ავტორები ამ დარბაზშიც არიან მაგალითად, რაც ჩვენ გვანახებს იმას, თუ როგორი დიდი პოლიტიკური კულტურა იყო მაშინ სწორედ სათემო საკითხების გადაწყვეტის. მაგრამ ძალიან საინტერესოა არის კითხვა, რატო გააკეთეს ეს არჩევანი მაშინდელმა სოციალ-დემოკრატებმა, რატო გადაწყვიტეს, რომ არჩევანი გაეკეთებიათ უშუალო დემოკრატიის თვის ასარგებლოდ. რას ეყრდნობოდა ეს გადაწყვეტილება და ჩემი აზრით არსებობს რამდენიმე არგუმენტი ამისთვის. პირველ რიგში ეს არის ძალიან დიდი გამოცდილება საქართველოსი თვითმმართველობის, რომელიც მას გააჩნდა ჯერ კიდევ დამოუკიდებლობამდე.
აი დღე პირველი გამოსვლელი გიორგი მაისურაძე საუბრობდა ბენიე ჩხიკვიშვილზე, რომელიც იყო გურიის თვითგამოცხადებული რესპუბლიკის, გურიის მხნეუთესლთა სოციალისტური რესპუბლიკა, ესე ერქვა სრული სახელი ამ სახელმწიფოს, მისი ხელმძღვანელი, თუმცა ცხადია ბენიე ჩხიკვიშვილის როლი არ იყო აქ გადამწყვეტი და ყველაფერი მისი დამსახურება არ იყო. საერთოდ ძალიან საინტერესო არის რა. როდესაც ჩვენ ვკითხულობთ მაშინდელ ისტორიას, მასალებს, მსჯელობას, გაწყვეტილების მიღების პროცესს ვნახულობთ, ჩვენ მკაფიოდ ხედავთ იმას, რომ მთელი წარმატება დგას არა იმაზე, რომ ვიღაც ძალიან კარგი ლიდერები ყავს ხალხს, არამედ იმაზე, რომ გადაწყვეტილებები ყოველთვის მიიღება ჰორიზონტალურად და კოლექტიურად. ამიტომ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდი როლი აქვს იგივე ნოე ჟორდანიას, ან თუნდაც ბენიე ჩხიკვიშვილს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მე ყოველთვის სკეპტიკურად უყურებ მათი როლის მათთვის იმაზე დიდი მნიშვნელობის მინიჭებას, ვიდრე სინამდვილეში მათ შეიძლება ქონოდათ იმ პროცესში, იმიტომ რომ მთელი მონაპოვარი 18-21 წლის რესპუბლიკის სწორედ ის იყო, რომ აქ ძალიან დიდ როლს თამაშობდა თითოეული ადამიანი და გადაწყვეტილების მიღების კოლექტიური კულტურა, კოლექტიური გამოცდილება და კოლექტიური მართვის კენმისწრაფება. ასე პირველი რატომაც გადაწყვეტილება მიიღეს, იმას ვამბობდი, რომ სწორედ არის ეს გამოცდილება, რომელიც საქართველოს გააჩნდა და პირველი რესპუბლიკის დამფუძნებლებმა ძალიან კარგად იცოდნენ, რომ მათ შეიძლება ქონოდათ იმედი ადგილზე ხალხის მიერ სწორი გადაწყვეტილების მიღების და მათი გამოცდილების. მეორე ალბათ ეს იყო თავად ის იდეოლოგია, რომელსაც ქართველი სოციალ-დემოკრატები მისდევდნენ და რაზეც გარკვევით უკვე ვისაუბრე და ეს შეეხებოდა მართვის ჰორიზონტალურ სისტემას და კოლექტიურ სისტემას. ისინი ამას ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებდნენ, თვით აი პრემიერ-მინისტრის შემთხვევას თუ წარმოვიდგინოთ, ხო? ესე იგი, ერთი წლით აირჩეოდა და ზედიზედ მხოლოდ ორჯერ შეიძლება არჩეულიყო ერთ და იგივე პირი თანამდებობაზე, არა? ეს მიგვანიშნებს იმაზე, როგორ უფრთხოდნენ ისინი გამოკვეთილ ლიდერებს და როგორ სწამდათ ჰორიზონტალურ თანასწორ პირობებში გადაწყვეტილების მიღების და მესამე შეიძლება ეს იყოს, ესე იგი, ასევე ის გამოცდილება, რომელიც არსებობდა თვითონ სოციალ-დემოკრატების პარტიაში. მესამე ამბავი და მესამე მითი, რომელიც ამ მიმართულებით არსებობს, გახლავთ ის, რომ 21 წლის კონსტიტუციას ხშირად გაიგონებთ, რომ 21 წლის კონსტიტუციას არ უმოქმედია. და ამიტომ ძალიან რთულია შევაფასოთ მისი ქმედუნარიანობა. ესე იგი, რამდენად იყო ეს მუშა დოკუმენტი, კი შეიძლება თეორიულად რომ ვკითხულობ ძალიან კარგად ჟღერს ყველაფერი, მაგრამ სკეპტიკოსები ამბობენ, რომ იცით რა, ჩვენ არ ვიცით ეს რეალურად იმუშავებდა თუ ვერ იმუშავებდა. ერთი შეხედვით სამართლიანი კრიტიკაა, მაგრამ და ფრთხილი და სწორი სკეპტიციზმია, მაგრამ მეორე მხრივ არის ერთი ეს ნიუანსი, რომელსაც ეს სკეპტიკოსები არ უწევენ ანგარიშს. სინამდვილეში ის სახელმწიფო მოწყობა, რომელიც 21 წლის კონსტიტუციით გაფორმდა, იქამდე 3 წლის განმავლობაში უკვე არსებობდა. ფაქტობრივად სოციალ-დემოკრატებმა მანამდე შექმნეს პოლიტიკური ინსტიტუტები, ვიდრე ის კონსტიტუციაში ჩაწერეს. და კონსტიტუციაში ასახეს უბრალოდ ის რეალობა, რა რეალობითაც 3 წლის განმავლობაში ქვეყანა მუშაობდა. ის პოლიტიკური სისტემა, რაც მათ უკვე ჰქონდათ. ამიტომ ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ვთქვათ, რა თქმა უნდა არსებობდა იქ რაღაც მცირე გამონაკლისები, მაგრამ პრინციპში ჩვენ შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ 21 წლის კონსტიტუცია აქვს 3 წლიანი მუშაობის ისტორია და გამოცდილება. და ჩვენ თუ გვაინტერესებს, როგორ მუშაობდა კონსტიტუცია და ესა თუ ის კონსტიტუციური ინსტიტუტები როგორ იმუშავებდნენ, ვარაუდები კი არ უნდა გამოვთქვათ ამის შესახებ. უბრალოდ შეგვიძლია არქივებში ჩავიხედოთ და ვნახოთ, როგორ მუშაობდნენ და ესე მივმართოთ ანალიზს. და ბოლოს
ძალიან საინტერესოა 21 წლის კონსტიტუციის ბედი რახან ვახსენეთ, რომ ის ძალაში ვერ შევიდა. ხო, ფორმალურად ის მართლაც ვერ შევიდა ძალაში, რომ რამდენიმე დღე იმოქმედა. მაგრამ ეს ძალაში შესulis მცდელობის და ძალაში ვერ შესulis ბედისწერა თითქოს მუდმივად თან დაყვა ამ დოკუმენტს. მაგალითად, საქართველოს 1991 წლის 9 აპრილის დამოუკიდებლობის აქტში 1921 წლის კონსტიტუცია აღადგინეს. ამ დოკუმენტში, რომელიც დღესაც მოქმედია, დამოუკიდებლობის აქტის აქტი, ხო, წერია, რომ 1921 წლის კონსტიტუცია დღესაც იურიდიული ძალის მქონია. ესეთი რაღაცა ჩაწერეს მაშინ უკვე მეორე რესპუბლიკის დამფუძნებლებმა. თუმცა ამ დოკუმენტს რეალურ პოლიტიკაში არც არ მოქმედია, მაინც 78 წლის საბჭოთა კონსტიტუცია მოქმედებდა, მანამ სანამ მე 92 წელს არ მიიღეს ეგრეთ წოდებული მცირე კონსტიტუცია, ხო? ეს იყო მეორე წარუმატებელი მცდელობა ამ დოკუმენტის ძალაში შესulis. მაგრამ ამით ისტორია არ დამთავრებულა. ამ მოვლენიდან დაახლოებით 1 წლის შემდეგ 92 წლის 21 თებერვალს ეგრეთ წოდებულმა ხუნტამ, სამხედრო ხუნტამ, რომელიც პუტჩის შედეგად მოვიდა მაშინ ხელისუფლებაში, გამოსცა დეკლარაცია, რომლითაც გამოაცხადა 1921 წლის კონსტიტუცია აღდგენილად. თუმცა კონსტიტუციას კვლავ არ მოუქმედია და არავითარი გავლენა არ მოუხდენია პოლიტიკურ ცხოვრებას. როდესაც 1993 წელს შეიქმნა საკონსტიტუციო კომისია, როცა შევარდნაძემ შექმნა საკონსტიტუციო კომისია, მისი მიზანი იყო არა ახალი კონსტიტუციის დაწერა, არამედ 21 წლის კონსტიტუციაში, 21 წლის კონსტიტუციის იმგვარად მოდიფიცირება, რომ მისი ამოქმედება შესაძლებელი ყოფილიყო არსებული თანამედროვე პოლიტიკური და სოციალური გამოწვევების გათვალისწინებით. თუმცა კომისიამ მუშაობის დროს გზას გადაუხვია და ახალი კონსტიტუცია შეიმუშავა, მხოლოდ პრეამბულაში ჩაიწერა, რომ ეს უკვე 95 წლის კონსტიტუცია ეყრდნობა 21 წლის კონსტიტუციის ისტორიულ სამართლებრივ, უბრალოდ ეყრდნობა 21 წლის კონსტიტუციის ძირითად პრინციპებს. და ამის შემდეგ 2010 წელს კიდევ ერთხელ ჩატარდა კონსტიტუციური რეფორმა და კიდევ ერთხელ შემცირდა 21 წლის კონსტიტუციის გავლენა 95 წლის შემდეგ მიღებულ კონსტიტუციაზე და რედაქციებზე და უკვე ჩაიწერა, რომ მის პრინციპებს კი არ ეყრდნობა, არამედ იმ სამართლებრივ მემკვიდრეობას, ისტორიულ სამართლებრივ მემკვიდრეობას, რომელიც 21 წლის კონსტიტუციისგან მივიღეთ. ანუ მისი პრინციპები კი აღარ მოქმედებს, არამედ უბრალოდ მას ვაღიარებთ როგორც ისტორიულ მემკვიდრეობას, რომელიც დღეს აქტუალური ნაკლებად არის. და სხვათა შორის ყველაზე დიდი მონაპოვარი, რაც იყო 21 წლის კონსტიტუციის, სადაც ეწერა, რომ ადამიანის უფლებები არის არ მხოლოდ ის უფლებები, რომელიც სიტყვით წერია კონსტიტუციაში, არამედ ყველა ის უფლება, რომელიც შეიძლება აქ არ წერია, მაგრამ გამომდინარეობს კონსტიტუციის პრინციპებიდან. აი უკანასკნელი რეფორმით 2018 წელს ამოიღეს ადამიანის უფლებების თავიდან და გადაიტანეს პრინციპების თავში, რითიც მისი მნიშვნელობა შეამცირეს და ეს უკვე ძალიან იურიდიული კაზუისტიკის საკითხია, მაგრამ სიტყვაზე მენდეთ უბრალოდ, რომ მისი მნიშვნელობა არის შემცირებული, მას ვეღარ გამოვიყენებთ ჩვენ როგორც ჩვენი უფლებების დაცვის მექანიზმს. და ეს ძალიან საინტერესოა ეს ბედი და ეს ისტორია, რომელიც ერთი საუკუნის განმავლობაში გადახდა პირველი რესპუბლიკის კონსტიტუციას და სწორედ ამით მინდა დავასრულო, ეს არის ისტორია მის მემკვიდრეობაზე უარის თქმის ისტორია, ამ მემკვიდრეობაზე უარის თქმის ისტორია და თითქოს ის მიინავლება და ნელ-ნელა ქრება თანამედროვე კონსტიტუციური წესრიგიდან. მან მისი ამბავი არ დასრულებულა 25 თებერვალს. მისი ამბის დასასრულის მომსწრეები ჩვენ დღეს აქ და ამჟამად ვართ როგორც მოწმეები. დიდი მადლობა.